პირველი ვიზიტი გინეკოლოგთან უმჯობესია რომ დაიგეგმოს მოზარდობის ასაკში 10-11 წლიდან დაახლოებით 14-15 წლამდე. რაც შეეხება რუტინულ ვიზიტს, მინიმუმ წელიწადში ერთხელ მაინც სასურველია რომ ქალბატონმა მიმართოს გინეკოლოგს და ჩაიტაროს გარკვეული სკრინინგული გამოკვლევები. ჩვენი ჰოსპიტალი ამის საშუალებას იძლევა, გვაქვს სხვადასხვა ასაკის ქალბატონებისთვის უნიკალური ჩეკაპები, ჩეკაპ პაკეტები. პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმით, რომ მოზარდებისთვის ხდება სწორი ინფორმაციის მიწოდება პროფესიონალის მიერ და მეორე მნიშვნელოვანია იმით, რომ ზუსტად ამ ასაკში ყალიბდება მაგალითად მენსტრუალური ციკლი. მენსტრუალური ციკლის ჩამოყალიბების პერიოდში ვლინდება გარკვეული ნიშნები და სიმპტომები, რომელიც შეიძლება იყოს ფიზიოლოგიური, მაგრამ შეიძლება რაღაც დარღვევასთან კონდეს საქმე. ამიტომ ესეც სწორად უნდა გაიმიჯნოს, რათა სამომავლოდ დაიგეგმოს მკურნალობა ან მოხდეს უბრალოდ რუტინული დაკვირვება. ჩამოთვლილი სიმპტომები შესაძლოა იყოს ნორმალური ფიზიოლოგიური ჩამოყალიბების პროცესის თანხლების სიმპტომები, რომელიც მაინც საჭიროებს გარკვეულ სიმპტომურ მკურნალობას, თუმცა შეიძლება იყოს დაკავშირებული ისეთ პათოლოგიებთან, როგორიც არის, თქვათ, საკვერცხის კისტები, შედედების პათოლოგიები, სისხლის კოაგულოპათიები, ანოვულაცია, ანუ ამისთვის აუცილებელია, ზუსტად ამიტომ არის საჭირო თინეიჯერის დროულად მოყვანა ექიმთან, რომ ჩვენ გავმიჯნოთ ფიზიოლოგიური და პათოლოგიური პროცესი ერთმანეთისგან.